საზოგადოების ჩართულობისა და თანამშრომლობის პროგრამის სამართლებრივი განათლებისათვის ფარგლებში გუშინ ბორჯომში ახალგაზრდული ჩართულობის ცენტრი გაიხსნა. აღნიშნულ პროექტს არასამთავრობო ორგანიზაცია სამცხე ჯავახეთის მედია ცენტრი PH International-ის მხარდაჭერით ახორციელებს. Ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ ჩვენი ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში ბორჯომში შეიქმნა დაარსდა ახალგაზრდობის ჩართულობის ცენტრი. Ეს რეალურად არის ის გარემო და სივრცე, სადაც მოსწავლეებს სკოლის შემდგომი ალტერნატიული პროგრამების შეთავაზება შეიძლება რომ იყოს. Ეს არის რეალურად ის ადგილი, სადაც სკოლის შემდგომ პოზიტიურ გარემოში ახალგაზრდები თავისუფალ დროს გაატარებენ. Გარდა იმისა, რომ ეს იქნება ერთგვარი შეკრების ადგილი, აქ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საგანმანათლებლო პროგრამა განხორციელდება. Რეალურად ეს იქნება სივრცე, სადაც ახალგაზრდები ძალიან კარგი ცოდნას მიიღებენ, იმ ცოდნას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია აქტიური და კარგი მოქალაქისთვის, ცოდნას და იმ კომპეტენციებს, რომელიც მათ ძალიან კარგ მოქალაქე აქტივისტებად აქცევს. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა სამცხე ჯავახეთის მედია ცენტრისათვის, რადგან გაიხსნა ბორჯომში ახალგაზრდული ჩართულობის ცენტრი. იმედი მაქვს ეს ცენტრი ძალიან მალე და ძალიან საინტერესო დაიწყებს ფუნქციონირებას და ჩვენ შევძლებთ ჩვენს ახალგაზრდებს საინტერესო და მნიშვნელოვანი სერვისები შეგთავაზოთ. ახალგაზრდული ჩართულობის ცენტრში ბორჯომის 5 საჯარო სკოლის 20 უფროს კლასელი გაწევრიანდა. ცენტრის მიზანია არაფორმალური განათლებით და სხვადასხვა აქტივობებით ხელი შეუწყოს ახალგაზრდების გააქტიურებასა და მათ თვითრეალიზებას. მივლოცავ პირველ რიგში ახალგაზრდებს ახალგაზრდული ჩართულობის ცენტრის გახსნას. Წევრები არიან 20 მოსწავლე, მაგრამ მე იმედი მაქვს და დაწესებული ვარ, რომ ეს 20 მოსწავლე თავიანთ მეგობრებში, თანაკლასელებში გავრცელებენ ამ აქტივობებს, რაც აქ განხორციელდება ამ ცენტრში და ეს ამას მოიცავს მთელ ბორჯომის ახალგაზრდებს. ჩვენის მხრივ ყოველთვის ახალგაზრდებს მხარს უჭერთ მზაობას გამოვხატოთ, როგორც პროცესებში მონაწილეობის და თანადგომის, ასევე სხვადასხვა კუთხით დახმარებისთვის. ძალიან მიხარია, რომ აი ესეთ ლამაზ გარემოში შეიკრიბებიან ჩვენი ბორჯომელი ახალგაზრდები და საინტერესო ღონისძიებებს, საინტერესო აქტივობებს განახორციელებენ. Ეს ძალიან დიდი შენაძენია ბორჯომელი ახალგაზრდობისათვის. Ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო და ძალიან ისეთი ამაღლებული. ჩემთვის პირადად, როდესაც შემოვედი ტელევიზიის შენობაში და ამდენი ახალგაზრდა ვნახე, ესეთი ანთებული, ესეთი ბედნიერი და ამდენი ვაჟები, რაც მთავარია. Მე როგორც ფსიქოლოგი, სიამოვნებით ჩემი შესაძლებლობის ფარგლებში ვითანამშრომლებ ამ ახალგაზრდებთან და სამომავლოდ დარწმუნებული ვარ, ეს ჩვენი შრომა, ეს ჩვენი იდეები მათი წინალე მოქალაქეებად ჩამოყალიბების საქმის მოემსახურება. სამომავლოდ ბენეფიციარებისათვის ახალგაზრდული ჩართულობის ცენტრი გეგმავს ტრენინგების, შეხვედრებისა და დისკუსიების ორგანიზებას, ახალგაზრდული სატელევიზიო ток-შოუების მომზადებასა და ტრანსლირებას, ასევე კინოჩვენებებისა და ლაშქრობების მოწყობას. ბედნიერი ვარ, რომ ამ პროექტის წევრი გავხდი და ამარჩია სიმ ბავშვებს შორის, ვინც აქ მოხვდა. ეს პროექტი ალბათ ძალიან ბევრ საინტერესო რამეს გააკეთებს ახალგაზრდებისთვის, მე ეს მჯერა, იმიტომ რომ არერთ პროექტში ყოფილვარ ჩართული სამცხე ჯავახეთის მედია ცენტრისა და არ გამცრუებია იმედები არც სხვაგან და ვფიქრობ არც აქ არ გამცრუდება. მოხარული ვარ, რომ ეს ახალგაზრდული ჩართულობის ცენტრი გაიხსნა დღევანდელ დღეს. ჩვენ ძალიან ბევრ საინტერესო აქტივობებს გეგმავთ. იმედი მაქვს, რომ შევიძენ მეტ მეგობარს. უპირველესად მადლობა მინდა გადავხედო სამცხე ჯავახეთის მედია ცენტრს და ძალიან მოხარული ვარ, რომ 70 ბავშვიდან 20 ბავშვი მოხვდი და ჩემი მოლოდინები ნამდვილად გამართლდა და კიდევ უფრო დიდი იმედები მაქვს, რომ უფრო ბევრ მეგობარს შევიძენ და უფრო კარგად ვიხალისებ და საინტერესო შეხვედრები იქნება.